მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და არქიკაპაციაში 823 და დღეს ხომ ჩვენ დღეს უნდა შევასრულოთ ისევ კვესტები, როგორც თქვენ გაიგეთ ამ ვიდეოს სახელით. მოკლედ დღეს მე ისე უნდა შევასრულო კვესტები, ვინაიდან დღეს მე უკვე ავიღე დაგის სქინი, უკვე მომცეს. ხომ ვისაც არ ქონდა დაგის, ანუ ვისაც ქონდა ეს ოქროს დაგის სკინი, იმას აძლევდნენ 25,000 მონეტს, თუ არ ვცდები, ხო, მე მგონი 25,000 მონეტს და მე არ მქონდა ეგ სკინი, მაგიტომ მომცეს ეგ სკინი და ახლა მე მინდა კიდე დავაგროვო ასევე 100 მილიონი კიდე გვჭირდება, მაგიტომ მოთამაშეებზე მე ძალიან მხარს ვუჭერ ახლა ძალიან ბევრი კვესტები შეასრულონ და მე სასაკვირველი ახლა არ ჩამორჩები ამ მოთამაშეებს, ვინაიდან მეც უნდა ვითამაშო ახლა და ბევრი ის უნდა გავაკეთო, კვესტი უნდა გავაკეთო. და ახლა ვეძებ ყველაზე კარგ ვარიანტს, რომელ ბრაულერზე წავიდე. ჯერჯერობით მე ვხედავ მხოლოდ, არ ვიცი, აი ახლა მე თქვენთან ერთად ვირჩევ და რომელი არის, აი სადაც აი ორი კვესტი რო ჰქონდეს ბრაულერს, აი ეგ მინდა, მაგრამ ისეთი ბრაულერი, რომელსაც მე ასევე კარგად ვთამაშობ. აი მაგალითად აი რომ არის აქ ანჯელო და რომ არის აქ ოლი, აი ეს ოლი ხომ ორი კვესტი და იმაზე და კიდე ანჯელოზე ორი კვესტი, მე კარგად ვერ ვთამაშობ ამ ბრაულერზე, მეგობრებო. ანუ ვერ ვთამაშობ ნორმალურად ამ ორ ბრაულერზე. მაგიტომ მოდით ისე როგორ გავაკეთოთ? აი მე მინდა ახლა მაგალითად კარდელიუსი ავიღო და სოლო შოუდაუნში მაქვს ბევრი კვესტი. კოლეტი არა? კოლეტი მეათე ძალაზე ყოფილა. მას ერთი და კარდელიუსი რომ მე რამდენი ძალაზე მყავს? მერვე. ნუ მოდით აბა გავაძლიეროთ და რომელი Что уже цель, что из первого наносит ДС. ნუ მე მგონია ყველაზე კარგი Star Power-ი იქნება ნუ მოდით აბა ეს Star Power-ი არ ვიცი ავიღებ, არ ვიცი რომელია კაი Star Power-ი. ძალიან ლამაზი სკინი მაქვს. ასაკრველია 29 ჯემიანი, ასაკრველია. აი ისე არ მახსოვს ეს 29 ჯემიანი სკინია, ხო? კორდელიუსით მე უკვე ერთი თვე არაც არ ვთამაშობ, მართლა გეუბნებით. იმიტომ რომ მე ძირითადად ვთამაშობ სხვა ბრაულერზე. აი უფრო მკვლელებზე ვთამაშობ და იმებზე. ახლო ბრაულერებზე. ანუ ახლოდან ისვრიან. ავიღოთ ახლა ეს და მე დამავიწერა რა სწრაფია კარდელიუსი. კაი, ოკეი. ეს როგორც ხო ეს ბოტები არ არიან, იმიტომ აი ფენქს აქვს გამაძლიერებელი. ერთად თქვათ, არ უნდა წავაგო. მოიცეთ, კარდელიუსზე რა კვესტი მქონდა? მე მგონი 9 ჯერ უნდა კილი 9 ჯერ უნდა მოვკლა ბრაულერი, ერთად და პირველი ჩემი ის იქნება ჯესიკაია, პირველი არ მაქვს უკვე. აქ სადაც ფენგი იყო. აი, რა გინდოდა, აბა, მეორე. ძალიან დამოვიწერა რა მაგარია კორდელიუსი. თქვათ? აი კროუ ძალიან სახიფათოა. აი, მოვკლავ. ეს არა. მიდი. არა, კროუ მომკლა. არა, რა ვქენი, დებიო. არა! სამი კილი გავაკეთე, მაგრამ თავისი თავისი იმებით მომკლა, თავისი ტყუებით მომკლა. კროუმ. აი არა უშავს გავხსნათ რა საკურველია რე არის სტარდროპი, იმიტომ რომ მე სულ არ მიმართლებს ამ სტარდროპებზე. ლეგენდარული სტარდროპიდან წინაზე 1000 მონეტი ამომივიდა, ნუ ეს წინის სეზონში რომელიც 50-მდე იმას ქენი 1000 მონეტი, დიდი მადლობა გადავუხადე და კიდე რაღაც გადავუხადე Supercell-ს. არ ვიტყვი მაგას, მაგრამ ხო ძალიან არ ვიცი, აი 1000 მონეტი, ოდესაც შენ გჭირდება კიდე 15 ბრაულერი რო გჭირდება, არა, 14 უკვე. ხო, 14 ბრაულერი მჭირდება სულ. როდესაც გჭირდება 14 ბრაულერი და სკინები სო გჭირდება და star power-ებიც და რომ ამოგივა 1000 მონეტი იმ აკაუნტზე, რომელზეც უკვე გაქვს 10,000 მონეტი. ნუ ეს მე მგონი რაღაც ისეთი კაი დროპი არ არის. მოიცეთ, აქ ვიღაცა იყო. ამ ბუჩქებში ვიღაცა იყო. ვიღაცა მავსებინებდა სუპერს, სერწუც. აი, მავსებინებს სერწუც სადაა? ვინა? სადაა? აი. ვაიმე. ფუ. მოგეთ მეგობრებო, თუნდაც კომენტარიებში დაწერეთ, გავაძლიერო თუ არა კორდელიუსი ჰაიპერჩარჯამდე, რომ ამოვაგდო თუ არა ჰაიპერჩარჯი კორდელიუსზე. დაწერეთ ეს კომენტარიებში და თუ ბევრი უმრავლესობა იტყვის კი, საუცილებლად გავაძლიერებ კორდელიუსს მე-11 ძალამდე და ვეცდები რომ ამომივიდეს ჰაიპერჩარჯი. კაია. მე მგონი უკვე 2 კილი გავაკეთე ეს 2 + 3 5 და აი თუ კიდე 3 მომკვე ძალიან აჰა. საერთოდ არის ის ხომ? საწყალი, კაი. მოდი აბა. მოდი არა! სად გადავში მეგობრებო დაინახეთ 89 HP 89 მქონდა. სიტყვებში დავიბენი უბრალოდ ერთი წამით, ერთს რამდენი? ძალიან ბევრი კოსტი მაქვს 7 7-დან 7, ვაუ. 27300 ძალიან კაია, 200 გამაძლიერებელი ავიღოთ. რამდენი გამაძლიერებელი მაქვს ერთ წუთს? 9919. ძალიან მაგარი რიცხვია. სტარდროპები, არ ვიცი მეგობრებო, წინაზე კი შეგვერდით რომ დავაგროვო, მაგრამ ის ორი სტარდროპი გავხსენე და ახლა კი ვაგროვებ, ახლა მინდა დავაგროვო. არც ერთ სტარდროპს არ გავხსნი და მე ოდესაც 50-მდე რომ მივალ, მერე გავხსნი ლეჯენდარული სტარდროპთან ერთად. რასაკვირველია ვიდეო კამერაზე. ჩემთვის ახლა თავარი რასაკვირველია კვესტები ახლა შევასრულო, რაც რამდენიც შემიძლია და კორდელიუსი ის მოიცა ეს კორდელიუსი შევასრულე თუ არა? არ შევხვედი. კაცი. კაცი ერთ-ერთ აკაუნტში ამომივიდა. საერთოდ არ მინდოდა მეგობრებო, ანუ მე მინდოდა ეს 5500 კრედიტი შემენახა აი სხვა აი ახალი ბრაულერისათვის, მაგრამ ანუ 5400 კრედიტი მქონდა რა და საჩუქრე და მოგეთ ამომივიდა ჯერ 30 კრედიტი. მერე კიდე 30 კრედიტი ამომივიდა. და მერე საიდანღაც კიდე ავიღე 40 და მოკეთ არ გამოიმართლა მაქსიმალურად. არა, სად გადავრჩი? და მაგიტომ ანუ ისეთი კარგი არის, ანუ იცით აი კაცზე კი მაგარი ბრაულერია, კი შეიძლება რაღაცები, მაგრამ აი მე მინდოდა აი ახალ ბრაულერზე დამეხარჯა და პლუს კიდე დამრჩებოდა კიდე აი მაგალითად მიფიკ ბრაულერი თუ გამოვიდოდა, ან ლეჯენდარული ბრაულერისათვისაც კი მეყოფოდა. მაგრამ ავიღე კაცი, რომელიც საერთოდ არ მომწონს. ანუ ჩემი აზრით არის ცუდი, აი ჩემი აზრით. მე ჩემს აზრს თქვენ რასაკვირველი არ გაძალებთ, რომ ზუსტად ჩემი აზრი მხოლოდ უნდა გქონდეთ და მეტი არაფერი. ყველას აქვს თავისი აზრი და აი ჩემი აზრი ასეთია კაცის შესახებ. ერთად არ ვაიმე ვერ ახტა დაინახეთ მეგობრებო, ახტა მომდა და მაგრამ ეგრევე მოვკალი. აუ კორდელიუსი რა მაგარია, რატო დავივიწყე ეს ბრაულერი? რატო დავივიწყე? ადრე სულ მიყვარდა, მაგრამ ახლა რაღაც დავივიწყე. ეს 500 მონეტი, ხო? 568. ძალიან კაია. ზე, აქ რას ვიღებ? 100 კრედიტს ვისზე, კიტზე, მაგრამ კიტის მაგივრად მე მინდა ზუსტად აი ეს ტრანკი. ხო, ეს ტრანკი გავხსნა, აი ეს ახალი ბრაულერი. ძალიან მაგარი იქნება ჩემი აით, ეპიკური ბრაულერია და უკვე მყოფნის სასაკვირველი, იმიტომ ეპიკური ბრაულერი აქ 950 კრედიტია. ერთუც AFK-ზეა, არა? თუ ეს მისი ბოტია, ერთუც მისი ბოტი ხომ არ შემოვიდა? AFK-ზე იყო. აი, ვიღაცამ აიღო golden დაგისკინა, შეიძლება უბრალოდ ჰქონდა. აი, ეგ შეიძლება იმალება სადღაც. თაგუად სადღაც ახლა ზის და მელოდება! სადღაც სოც დაიმალა. ერთუც. ოპა, გამარჯობა. სადა? ახლა შეიძლება ერთი დარწმუნით, კაი, წავალ აქედან, იმიტომ შეიძლება ერთი დარწმუნით მომკლას, იმიტომ იქ გაჯეტი ჰქონდა ჩართული. სადღაც კავკასიაში წავიდა და ედგარი მოკლა. ერთ წუთს ერთი იდეა მაქვს. არა, ეს ჩემი კილია, ეს ჩემი კილია. კაია? მოსწარი? თხოთ. ო, კაია. კაი ხარ მეგობარო, მადლობა დიდი. აი, ეს ძალიან ცუდი იყო. ძალიან მტკივნეული. ოპა. კაია? ეს ბოტები ხომ არ არიან? ბოტულად თამაშობენ. ერთ წუთს მაო მაპატიე, მაგრამ ბოტებს გავენ. რატომ? კაცო, მე არ წავაგე. აა! თაგვი გამოვიდა საღო, მაგრამ როზა მოუკალი ერთ წუთს, როზაში უნდა ჩამეთვალოს. მას ხო და ასეთი კვესები დამჩა რეალურად, всё? შევასრულე ეპიკური. ეპიკური StarDrop-ი შეიდის სპრეი. ერთ წუთს, რამე კიდე კვესტი ხომ მქონდა, ერთ წუთს. აი, მაგალითად, მოდით წავიდეთ ახლა. რომელ brawler-ზე? მოდით, აბა, იცით რომელ brawler-ზე? მე დიდი ხანია არ ვთამაშობდი ბიბიზე. აი, ბიბი მეც რო ძალიან მყავს. არა, ეს უფრო მაგარი star power-ია, მაგიტომ მაგას ავიღებ და გამოის 100,000 HP უნდა მივაღებნო brawler-ებს. ოკეი, ამაში პრობლემა მე საერთოდ არ მაქვს, მაგიტომ ჩემი აზრით ეს ადვილი იქნება. და ბიბით. კაი, ჩემს სიტყვებს ვიბრუნებ. აქ ისეთი brawler-ებია, სადაც ძალიან გამიჭირდება. ჩემს სიტყვებს ვიბრუნებ, მაპატიეთ, არ მოხვიდეთ ჩემთან. არა, პრინციპში რა რის იმეში, ოღო, რა მხოლოზე გადააგდო. ეს ედგარი უნდა ვნახო, ედგარს მე მგონი ოპა, გამარჯობა. გამარჯობა. მოდი აქა. მოდი აქა, ვერსად ვერ გაიქცევი. მადლობა. Так, ну აქ თავარია რასაკვირველი არ მოკლა, რამედ მე ეხლა HP-ები უნდა იმას. ერთიც ბუშტი გავუშვათ. მოხდა, მან დებილად გავუშვი, რასაკვირველია. მეტი არავის არ მოხვიდა. აუ, რა ცუდია, ეს ბოტები არ არიან. ბოტები თუ იქნებოდნენ, უფრო აბრიდვილი იქნებოდა ესეც. არავინ არა? სად არის შელი? სად არის შელი? ნა. მიდი, მიდი, მიდი. სუპერი არ უნდა ავავსე. არა, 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 არა. რატომ? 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 Oh my God. ეს ძალიან არ მომწონს. ძალიან არ მომწონს თან. ისე კი არა, რომ უბრალოდ არ მომწონს, არამედ ძალიან არ მომწონს. მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, ხვალ ხო გამოვა ახალი ვიდეო და მე მგონი ისევ კვესტებს შევასრულებ, სანამ ის არ გავა ეს ჩელენჯი კვესტების შესახებ. ხვალაც მინდა შევასრულო კვესტები, მაგრამ ხვალ უფრო კარგად გავაკეთებ ამ ყველა კვესტებს. ისე კი არა, როგორც ეხლა რაღაცა კუდეები სულ მკლავენ. გაჯეტი, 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 გაჯეტი. არა! მომკლა კიტმა, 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 კიტმა. ძალიან არ მომწონს. ოი, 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 ოი. კაი მეგობრებო, ამით ახლა დავამთავრებ ჩემს ვიდეოს. არ დაგავიწყეთ დაალაიქოთ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ. ახლა კი გემშვიდობებით ხვალამდე და ახლა კი ნახვამდის.